მაღალ საზოგადოებაში ყოფნისას თქვენს იმერულ აქცენტს დაუკომპლექსები ხართ? კი. ცოტა დაუკომპლექსები ვარ, ანუ დიახ. ეს პასუხი არის. სიმართლე. გილოცავ. გილოცავ 500 ლარს, გადალახე პირველი ეტაპი, თუმცა მინდოდა რომ ცოტა ქუთაისურად ეთქვა ჩვენს დეტექტორს, ეს პასუხი არის სიმართლე. რა არის იცით? მომიყევი. მე დაუკომპლექსები ვარ, დაუკომპლექსები ვიდოდი არა არ მომწონს ეს კილო, მომწონს კი გიჟდები. იმერულ კილოზე და ხო ძალიან მიყვარს. ჯერ ესეთი ახლა მეგრული მიყვარს, გურული მიყვარს, კახური მიყვარს, ქართლური ყველანაირი კილო მიყვარს და მითუმეტეს იმერულ კილოზე გადარეული ვარ საერთოდ. ხო, მაგრამ დაუკომპლექსები ვარ ნიშნავს იმას, რომ საერთოდ ჩვენ სნობი საზოგადოება ვართ მთელი ქვეყანა. და ეს არ არის მხოლოდ მე ქართული სენი მეგონა მარტო და რაც ახლა სოფლიო ვნახე, მე მაგალითად ახლა საფრანგეთში ვნახე, რომ მთელი პარიზი დაცინო და საფრანგეთი და საფრანგეთი პარიზი. ხო, იგივე ვნახე დაუშვათ რომშიც. იგივე ვნახე ნიუ-იორკშიც კი და ჟურნალისტიკის უმაღლეს სკოლაში ვსწავლობდი. იქაც ყავდა რამდენიმე ლექტორი, პირდაპირ მაჰეტენელი ვარო, ისე გვეუბნებოდა. ნიუ-იორკელი და მაჰეტენელიო, თო ნიუ-იორკი დიდიაო. და ჩვენ თავი და ფიქრობდით რომ რაღაცა, ანუ ის რაღაცა უბანზე უკვე რაღაცას გიმაშვებოდა, რა ქვია. ან როგორშეს ეს ყველას აქ და ანუ და ეს საქართველოს განსაკუთრებით აქ და თბილისში რომ ჩამოვდივარ, ხა უცებ კი არ თბილისი ცელდები, მითუმეტეს მონაცემები გადასარევი მაქვს. ხო, მაგრამ აი რა მონაცემები რა არის, აი რომ გათვლის. აი უცებ შეიძლება გავხდეთ თბილისელი. შეიძლება ვისაუბრო, მაგრამ მე ეს არა იმიტომ რომ იდენტობა არ დავკარგვა, ახლა ვის დაკარგვია იმერული კილოს იდენტობა აქ თბილისში, ხო? რა ის რა ისეთი ისა ახლა გადასარჩენი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვცდილობ რომ რაღაცა სხლამ რო არ გაიცინოს ამაზე, მაინც ავყვე და ვილაპარაკო ისე როგორც საერთოდ. სად გიგძნია ეს რომელ საზოგადო, რომელ მაღალ საზოგადო? იგივე თეატრალურ საზოგადოებაშიც თბილისში. ხო, რომ იმიტომ კი არა, იქ არ მოწოთ იმერული საუბარი, მაგრამ იქ უფრო მაინც მეტყველების კუთხით იყო. ხო, შეიძლება, ხო, და უფრო დაძაბული. მე მგონია რომ ტელევიზიაში თქო ყველაზე მეტად გამოვარჩევ მაინც ქუთაისურ კილოს, იმიტომ რომ ეს თითქოს რაღაც ფორმაა, ურთიერთობის ქუთაისური აქცენტი. ეს არის რაღაცა ფორმა, აი ზუსტად იგივე კოლორიტობის თუ რაღაცა ურთიერთობის. ამიტომ ჩემთვის მაგალითად ეს პირიქი ძალიან სამაყოა, რომ როდესაც ურთიერთობ მაგალითად შენთან, რომელიც ქუთაისიდან ჩამოდი ხარ და ხარ ჟურნალისტი, საერთაშორისო საზღვრებში ხარ, ასე შემდეგ, შენ არ ღალატობ ამ შენს კილოკას, რომელიც ძალიან ძალიან კოლორიტულია.